12 წლის წინ შევიძინეთ ეს ბინა, ჩემმა შვილმა შეიძინა და აქ რომ მიტყვა, იყო გაუვალი ტყე, არაფერი არ იყო აბსოლუტურად, ერთი ყვავილის ნასახი არ იყო. დავისახე მიზნად, რომ ბაღი უნდა გამეშენებინა და ჩემი იდეები განვახორციელე, უკვე 11 წელიწადია, რაც ამ ბაღს ვაკეთებ და ვალამაზებ. მე ვარ იზა გაბიტაშვილი, ვცხოვრობ ქალაქ გურჯაანში, ვარ მოყვარული მებაღე. მიყვარდა ყვავილები უზომოდ ბავშვობიდან. დედა წავიდოდა ბაზარში, არ არსებობდა რომ ყვავილი არ მოეტანა სახლში. ხვალვებს ყიდლობდა, ბეგონიებს. ჰქონდა პატარა ბაღი და ვეხმარებოდი დედას ბაღის მოვლაში. იქიდან მომდგავს მეც ეს ყვავილების სიყვარული. დედამ ჩამინერგა. ეზოებში შევდიოდი, ბათვარიელები ძალიან მომწონდა, ლამაზი ბაღი და ლამაზი ეზოები. როდესაც გავთხოვდი კორპუსის ბინაში ცხოვრობდი და არ მქონდა საშუალება რომ ყვავილები მომეშენებინა. კი მქონდა ფანჯრის რაფებზე პატარა-პატარა რაღაც ყვავილები, მაგრამ ეს მე არ მაკმაყოფილებდა, იმიტომ რომ მე მიდოდა ლამაზი ბაღი მქონოდა. პირველად დავრგე მოყვავილეებს და მე ვიფიქრე რომ ეს ზამთარში ხვარი ყვავილებს თქო, ზაფხულში ყვავიან მოყვავილეები და მე თანდათან შევიძინე ეს მარადმწვანეები და გავამრავლე ჩემით და ზამთარში ძალიან ლამაზად გამოიყურებიან ეს მარადმწვანეები, რომ არაფერი არ ყვავის, ესენს მწვანედ გამოიყურებიან. პროფესიით ბუღალტერი ვარ. არაფერში ხება არ მქონია. თვით განათლებული ვარ, რომ მიტყვიან. ყველა ყვავილს სხვადასხვანაირი ხასიათი აქვს და სხვადასხვანაირად უნდა შეუწყოს ხელი. ეხლა ზოგს ბევრი წყალი უყვარს, ზოგს არ უყვარს, ზოგს ჩრდილი უყვარს. ამიტომ მე ვისწავლე ყველაფერი, ჩემი დაკვირვებები და ზოგი ჩემი გამოცდილები, ზოგი საიტებიდან. მე თვითონ ვკითხულობ და ვარჩევ იმ ყვავილს, როგორი ადგილი შეესაბამება და იმის მიხედვით ვრგავ. შაშან მიმიწვიეს ქალაქის აკრებულოში პირველი ადგილი ავიღე საქართველოს მასშტაბით. ლამაზი ეზოს კონკურსში გავიმარჯვე. ლამაზი ეზო 2019. სტიმული მომეცა უფრო დავხვეწო და გავალამაზო ჩემი ბაღი. ყვავილებს სადაც ხელი მიმიწვდება ყველგან ვყიდულობ. სადაც ყვავილი იყიდება მე სულ იქ ვარ. თბილისში დავდივარ ანერგეებში. ჩემი ვარაუდით მართალია რთულია დავითვალო აი ეს ბოლქვიანები უამრავი მაქვს იქნება 400 სახეობა. შემომთავაზეს ეზოების გაკეთება, დეკორაციების გაკეთება. დეკორატურად იმუშავეო, ბევრჯერ უთქვიათ, მაგრამ მე არ მაქვს ახლა იმის დრო, რომ მე წავიდე და სხვა ეზოები ვაკეთო, იმიტომ რომ დიდ შრომას მოითხოვს ჩემი ბაღი და ერთი დღე რომ გავიდე, ვიცი რომ ჩემი ხელი აკლია ბაღს. ამიტომ ვერსად ვერ გავდივარ. მთელი დღე დაკავებული ვარ ამ ეზოს მოვლით და ამ ყვავილების მოვლით. ორწყა უნდა მოვლა, უნდა ზოგ ფოთლი შეცლა, უნდა გამხმარი ფოთალი რომ აქვს ის უნდა შეაცალო, ზოგი უნდა გააკრიჭო რომ დაიყვავილებს ის ნაყვავილარი უნდა მოაჭრა, არ შეიძლება დაუტოვო, იმიტომ რომ შეიძლება სხვა ყვავილი წამოიღოს, გალამაზება უნდა ყვავილს. ისე დარგო და გაანებო თავი, მასე არ გამოვა. თუ დაინტერესებული ხარ და გიყვარს ყვავილები, არ არის რთული. ესე ხო ცოცხალი არსებები არიან. ძალიან დიდი ენერგიას მადლებენ ესენ და მithumetes რომ უვლი კიდევაც და ჩემი ხელით გაშენებული რომ არის, ის სხვა არის. ჩემი დილა ყვავილებით იწყება. გები და გამოდივარ სათთა 8 მივარ ყველა ყვავილთან. ყველას ვაკვირდები სად რა უნდა რა უჭირს. მთელი დღე რომ მიტყან ბაღში ვატარებ. მეფერები ძალიან არო გაყავდება ყვავილი, მივალ და მოვეფერები ხომ? ესენი ხო ცოცხალი არსებები არიან, გრძნობენ ესენ ჩვენ სიყვარულს.